დააგდები. შევარჭე, შევარჭე, კაია, კაია, მკვდარია, ეს ჩათვალი მკვდარია, ეს ჩათვალი მკვდარია. ეს ჩათვალი მკვდარია. ეს ჩათვალი, აი, არა, სხენი არ მოუკლა, სხენი არ მოუკლა. არ მოუკლა, სხენი არ მოუკლა, რომ ესე გავარკვა და ესე მოუკლავ. მე ქეითი რო არ მინდა. აი, აჰა. უტალი. ლუთი აიღეთ. აბა, აბა, აბა. გაყავით, წავედით ჩვენთან გავყიდოთ და გავყოფთ ხა. რას ლაპარაკი? ლუც გავიყოფთ უტალია შუაზე. უტალია, სათხარ, ბიჭო. ცხენი დავითრიო, ხო? კი, ხედავ უტალია, დაგინახე, მიდი, დახალტე. მოვალთ, მოვალთ ბიჭებო. დავაი ცხენს დავითრიო და მოდივარ. მოვედი სათხარტ. ბორ დაიმონდის ციხესთანო. მინდა ხალთ. აუ ვიდეო 900 ჯერ თქვა უტალიამ, რა გჭირ. გამოყვე. აი ეხლა ხას მოედი. იმასა, გამოეხა აი პაპკი, პაპკი. აჰა, იბატა. მოიც აუწყობ რამდენი. აი, აი. რე. სად გადარჩი? მაგრად გადარჩი. ორი გამოვიდეს? აჰა, იმას არ მორიაცი, ამას თავი დაანებეთ. წამოდით კარებთან პიტებით გაიქცაგე. გაიგიდეთ. გაიგიდეთ იმას. გაიქცა. გამოიხა მეორე საცაც წავიდა. აი ქეჩრის უყურე ამ მას. გამო. საკეთ. სამოფავ. სამოდი. გამო. არა, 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 ესე და. ჩემთი ბაქ რაღაცა. ოლია კამას ვერ შევდე. გიგიტე. როგორ ვერ მოკალით და? აუ. ვერ დაანგრე მაგა. აუ, კინა ვერ ხედავ. შევა პროფესია სიცული. ეგითა, რო დავხალტეთ ეგ არის კი. ავოთ თამაში იყო ეგ მარტოა. კი. აუდივა, მოუდივა, აუ დაკეტა ჩემი. გამო. აუ კუტალია, დაგეცადა. გადმოხდები, გადმოხდები, მაგრამ ვერ დავანგრებ ამ კაცს. შეიძლება დახალდე მიდი ამ. დაარ შეგიძლია ეს. კასო გაღებს უნდა შეის და რა ქვია, შეაშალო. ის კარს კიდე დავამტროთ, არაა პრობლემა. თავი ინის კარი დააყოს თავარია რა.
Ratoso. Kidobe. Au. Arari. Kai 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 mucho mucho. Kai utkhari utkhari ekhlavi oda nela tsadi. Nela iari. Tamodi tamodi. Oi me ko fukari. Nela iari nela. Modior, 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 takita. Takita, takita. Tada para blabuda. Karier daketinu, shemudi. Shemo. Shemo. Ya isada, voisa, isada, isada. Ati tsuti gaudi, imis da halko shegvizdia. Ой. Рато შეიძლება. Ибо да да удахалте, мне дохватал. Кай ра, риски. Бича кинде ванир так этос. Кайс. Види вокали. Эй. კარი დაანგრიოთ. მოდი, მოდი, მოდი დაანგრიეთ კარი. მოდი, კაცო, ბიჭო, სიარი. მოდი წავედით დაანგრიოთ კარი. ზედა, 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 ზედა. არა, არ დაგატო, ზედა დააკით. ბატონო. ნახე ორი გავტეხეთ თითქმის ოჯახ მიჩემო. ამის მაგას ვერ ხედავ. დაქო ყურ კარი. მაგარი სახალი საქმეა ой მეორემ თავი მოიკლა უყურა იმას ფული ქონა Armory, armory. Ha. Да. Три кантинеби. Ой, полка сад ария, бабичо. Рейд ярма. ამნეთი 4. აუ, ჩესტები შეამოწმეთ ესე ბიჭებო. აკარი და ბანერი. მიხრეკილი დავა. მიხო ჩესტები, ჩესტები აი ეს არის ერთი. არაფერი. ის მეორე სად არის? તો ის უნდა ვიპოვოთ მაგზე, წავედით, წამოდა. No one. ოთხარი კარი გაგვიღე, გავდივართ უკუტალია. რა დავიხილოთ შეიძლება რა? რა, ცოტა გაქვს სიცხე? ორი უკუტალია წარა. ხუთადე მე ყველა დაიერო გადავა.
რა გინდა? სათავე ჰილვაროჩი. ამ ოთა ის ისროჟა ვიპოვოთ.